მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, მე ვარ მარო კალატოზიშვილი და თქვენ უყურებთ ჩემს ავტოვლოგს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ წინა ვიდეოზე აქტიურობისთვის. BMW-ს ვიდეომ დამყარა ყველანაირი რეკორდი, რაც კი აქამდე ვიდეოები დამიდია იმათ შორის. 24 საათში დააგროვა ზუსტად 14000 ნახვა და მე ვიყავი ძალიან ბედნიერი. ამიტომ ამ ყველაფრის ძალიან დიდი მადლობა თქვენ. დღევანდელი ჩვენი სტუმარი BMW-სგან განსხვავებით არის ერთ-ერთი საკმაოდ არაპოპულარული ავტომობილი, რომელიც ძალიან იშვიათად მოხდება ქალაქში და აქამდე ძალიან მაინტერესებდა მისი გამოცდა და მაინტერესდა როგორი ავტომობილი იყო, რა ღირებულებები ჰქონდა და ღირდა თუ არა მისი შეძენა. ხო და აი ამ ინტერესის ფონზე ზუსტად მისმა ფლობელმა შემოგთავაზა, რომ გადაგვეყო ეს ავტომობილი და ეს გახლავთ 2017 წლიანი Lincoln MKZ. Lincoln MKZ არის Ford-ის მიერ შექმნილი მაღალი კლასის სედანი, რომელიც 2006 წლიდან იწარმოება. 2006 წლიდან 2013 წლამდე გამოდიოდა მისი პირველი თაობა და 2013 წლიდან 2020 წლამდე მეორე თაობა. 2020 წელს დაასრულა Lincoln MKZ-მ ბაზარზე არსებობა და ოპერირება. 2006 წლიდან 2013 წლამდე გამოსული თაობა ძალიან გავს ამ 2017 წლიან მოდელს, რომელიც არის დღეს ჩვენი სტუმარი. 2013 წელს, როდესაც მეორე თაობა გამოვიდა, იყო ოდნავ შეცვლილი, კონკრეტულად ცხაურა იყო განსხვავებული, დაახლოებით აი ფოტოს ჩაგეცვათ, ფრთების ფორმა ჰქონდა მის ცხაურებს, მაგრამ 2017 წელს რატომღაც მწარმოებლებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ პირველი ცხაურა ბევრად უკეთესი იყო და ისევ დააბრუნეს ძველი სტილი, თუმცა რა თქმა უნდა უფრო განახლებული ვარიანტი. დავიწყოთ ვიზუალით, როგორც ყოველთვის ვიწყებთ ხოლმე. ვიზუალი მეპირადად ძალიან მომწონს, ერთ შეხედვითაც იძლევა ავტომობილი იმის შეგრძნებას, რომ მაღალი კლასის ავტომობილია, ძალიან სერიოზული და სოლიდური, ბრუტალური შესახედაობის არის. ეს ცხაურა მე მომწონს, იმ ფრთებთან შედარებით უკეთესი არის, მე ვთვლი და სწორი გადაწყვეტილება მიიღო მწარმოებელმა, როდესაც დააბრუნა ის პირველი ვარიანტი, ალბათ თვითონაც პრაქტიკაში და მომხმარებლების ფიდბექებიდანაც მიხვდნენ, რომ გაცილებით უფრო უხდება ესეთი ფორმის ცხაურა ამ კლასის ავტომობილს, ვიდრე ის ფრთების სტილის. ფორმები საკმაოდ გლუვი, შეიძლება ითქვას, რომ ზედმეტად გლუვიც კი და ძალიან გავს გენეზისის სედანს. Hyundai-ის წარმოებულ Genesis და სხვა შორის ისტორიაც გავს. იქ Hyundai-მ აწარმოა Genesis-ი თავისი მაღალი კლასისთვის და ამ შემთხვევაში Ford-მა აწარმოა Lincoln-ი იმისთვის, რომ შეექმნა თავის ავტომობილებზე უფრო მაღალი კლასის ავტომობილი. ეს არის Ford Mondeo-სა და Ford Fusion-ის ბაზაზე აწყობილი და მისი ლაგჟერი კლასია. გადავიდეთ უკან მხარეს. უკან მხარეში ახლა რა მომწონს განსაკუთრებულად? ძალიან მომწონს ეს დახრილი კუდი, რომელიც საბოლოო ჯამში შეგრძნებას გვიქნის, რომ აქვს პატარა საბარგული. მაგრამ ახლა ნახეთ საბარგული რა მხელაა. ესეთი საბარგული სიმართლე გითხრათ, მე არ მინახავს არსად. არის ორდონიანი, აქ აქვს უფრო ღრმა ნაწილი და იქით არის უფრო შემაღლებული ნაწილი, სადაც კიდევ დამატებითი ბარგის მოთავსება შეგიძლიათ. საკმაოდ ისეთი კარგი განლაგების საბარგულია, იმიტომ რომ ნახეთ, იქ მოათავსებთ რაღაც რა ჩემოდნებს ამოგზაუროთ წახვალ და აქ კიდევ დაგრჩევათ უზარმაზარი სივრცე იმისთვის, რომ დამატებითი ბარგი ჩაალაგოთ. საბარგულის დახფარება ასევე შეგიძლიათ ისე, როგორც გააღეთ ღილაკზე ერთი თითის დაჭერით. აი ამ სტოპებზე უნდა ვთქვა აუცილებლად, მე ძალიან მომწონს ეს გადაბმული სტოპები და ზოგადად დღეს ძალიან პოპულარულია Audi-ც, Hyundai-ც უკვე იყენებს ესეთი სახის სტოპებს, სადაც მთლიანად უწყვეტი ზოლი მიდის მაშუქის. მოვთავსდეთ უკან სავარძელზე, რათა გზავრის ამპლუაში შევიგრძნოთ, რამდენად კომფორტულია ეს ავტომობილი. სავარძლებიც აქვს ზუსტად იმის შესაფერისი, რა კლასისაც არის. მაღალი კლასის ტყავის სავარძლებია, გამოყვანილი ფორმები აქვს, მაქსიმალურად ნურად შეიძლება ამ ღირებულების ავტომობილს ჰქონდეს, მორგებული არის შენს აღნაგობაზე და საკუთ კომფორტული შეგრძნება. აქ ხელსაც ჩამოვდებ, თუ მესამე მგზავრი არ მეყოლება, ჭიქებსაც შევალაგებთ. აქ რა ვიცი? მოდი აქ ჩამოწევ, შეგიძლიათ თუ რაიმე დაგჭერთ საბარგულში და გინდათ რომ ამოიღოთ, ხელშეყოფთ და ამოიღებთ. ვაუ, ძალიან მაგარია. არა, კარგია, მართლა სასიამოვნოა. აქ ორი USB პორტიც აქვს. ეს რა არის?
დაატრიალეო მეუბნება და აა ნახეთ რა არის ამას რომ დაატრიალებთ აა იმის შეერთებით შეგიძლიათ ეგრეთ წოდებული დენცქვიტა არა კაია უკან სავარძელი მართლა სასიო მონოა კომფორტულია კარის გაგებისთანავე შუქი ცინთება აი მომწონს უკან სავარძელი მართლა კომფორტულია ახლა მე რო ვიყო მგზავრი სიამოვნებით ვიმგზავრებდი აი ამ პოზიციაში საკმაოდ დიდ მანძილზეც კი ეხ გადავდით ცხოლის მხარეს და ვნახოთ ამ ავტომობილის მფლობელისთვის რამდენად კომფორტულია ეს ავტომობილი. მართლა კაი უკანა სავარძელი აქვს. დედას ფიცა ვარ. არ ვიტყუებ. ეხლა რა აქვს აქ? ეს არის Ford-ის ხელწერა, მე პირველად Ford Raptor-ზე ვნახე ესეთი კოდი. შეგიძლიათ გასაღების გარეშე დაკეტოთ და გააღოთ ავტომობილი. აი მაგალითად სახლში თუ გაქვთ გასაღები და ჩამოსული ხართ თუ რაღაც გინდათ რომ მანქანიდან აიღოთ. აი ეხლა ორს დავაწოვი და კარი დაიკეტება. აი. ეხლა აქედან ეს ჩამოუსმევთ თიც, განათდება ციფრები და შეიყვანთ კოდს, რომლის ციფრებსაც არ ვასახელებ. აი, გაიღო. რომელიც შემიძლია გავაღო. აი ეს უკან სავარძელი აშკარად რეგულირდება, იმიტომ რომ ძალიანაა ეხა ამოწეული ჩემთვის. აი, გვერდზე აქ მეთოდ შეგიძლიათ ეს, ან გაბეროთ, ან გამობეროთ. ჩვენი სპონსორია მეგობრებო Little Tree Georgia, რომელსაც თავის ხაზში აქვს წარმოდგენილი სუნების მრავალფეროვანი არჩევანი, გინდა არომატებით, გინდა ფორმებით. აი ეს მაგალითად არის შეკვრა, რომელშიც დევს 4 ცალი სურნელი, ესე ვთქვათ. თუ მაგალითად არ გინდათ, რომ არც სალონში ქანაობდეს ხე, არც მქილაგედოთ და არც რაფრით არ ჩანდეთ, აი ეს შავი ფერის პატარა-პატარა, ასე ვთქვათ, სამაგრები შეგიძლიათ დეფლექტორში დაამაგროთ, ის გაუშვებს სუნს და იქნება სრულიად შეუმჩნეველი. გადავიდეთ მოდი ჩვენ სალონის განხილვაზე, აი ჩავჯექი თუ არა, სანამ ხ კადრი ჩაირთვება და მანამდე ვიძახი რა კომფორტულად ვძივარ მეთქი. მართლა ძალიან კომფორტულად ვძივარ. ძალიან რბილი სავარძელი აქვს ჩემზე მორგებული. მაღალი ბარი აქვს, რა ძალიან მიყვარს ეს ყველა მიცით, რომ ჩემი ფავორიტია, როდესაც მანქანას აქვს მაღალი ბარი და ამ შემდეგ კომფორტულად დავჯდე და აი როგორ შეგრძნება აქ იცი სახლში რომ კომფორტულად დივანში მოკალათდები და ყველაფერი ერთ ხელის გაწოდენაზე გაქვს და ამ ჩიგლი მანქანა მართო. ეხება ბარს, ბარი არის რამდენ განყოფილებიანი ახლა ნახეთ. ეს ხო არის რომელიც ესე იღება და ორი ჭიქის ჩასადები აქვს. აქ აქვს ის გავხსნათ USB პორტი აქვს. ესე ყოველ ტელეფონის ჩასადებია, ეს არ იყოს ჩადებული და რაღაც მარტივადვე ამოიღო. ორსართულიანია, ანუ აი ქარვის ჩანს თუ არა ხო ჩანს. აქ შეგიძლიათ მეორე სართულზე დაალაგოთ თუ რაიმე გაქვთ დასადები. და აქ უფრო დიდი ბარიც აქვს, მაგრამ ეხლა ამ ბარს ვერ ახვდი ძალიან დიდი ბოდიში ავტომობილის მფლობელს თავისი ნივთები ულაგი არ. დაძრათ ავტომობილი. ელექტროა სავარძელიც რა თქმა უნდა საჭეც თავისით ჩამოვიდა დაბლა და აი ეს თუ გაქვს რომელიმე მანქანაში ნანახი მე პირველად ვნახე ლინკოლნში ერთადერთი ღილაკებზე მაქვს ნანახი მარტო Hyundai-ში Hyundai Sonata-ს აქვს ეს ღილაკებით რომ მართავს სიჩქარეებში და მეორე ამას ოღონდ აი აქვე განლაგებული რაც შეეხება აი ამ ნაწილ საიდანაც უნდა მართო კლიმატ კონტროლი და მულტიმედია ესეც ძალიან კომფორტულია იმიტომ რომ დახრილი არ და პირდაპირ არის ჩემკენ გადმომართული არა მარტო ჩემკენ მომართული არამედ მგზავრისთვისაც ჩემთვისაც ერთნაირად კომფორტული იქნება აი აქედან მართვა თითქმის ყველა ფუნქცია ღილაკებზე არის გამოტანილი და მათ შორის არის ერთი ფუნქცია რომელიც Ford Fusion-ის მაღალ კლასს აქვს და ამასაც თავისთავად ექნებოდა. ეს არის ავტომატური პარკინგის ფუნქცია, საიდანაც შეგიძლიათ ავტომობილს თვითონვე დააპარკინგებინოთ თავისი თავი და ეს უეჭველი გამოუცადოთ, იმიტომ რომ ერთხელ მოგხსნათი და ძალიან საინტერესო რაღაცა, როდესაც საჭე თავისი ტრიალებს და თავისით აკეთებს ამ მანევრებს. ხო, აი ეს უნდა ჩავრთო რა აქეთ მინდა და ეს უნდა ავირჩიო. ეს იპოვა უკვე Spot Found. კაი, ეხლა ჩააგდება. ვაგდებთ R-ში. და ვაძლევ საშუალებას რომ დააპარკინგოს. დააპარკინგებს. კაი, ახლა ვნახოთ მისი შესაძლებლობები. ახლა ჩამოყენებს ალბათ ამ Ford-ის გვერდით. თავისივე ოჯახის წარმომადგენელთან მდგება. კაი, ცოტა მივეხმაროთ. ესე იგი აიღო ზუსტად ის მოხვევის კუთხე
რა კუთხით ზუსტად შევიდოდი და ხა გასწორებს ალბათ საჯეს. რა გიძე თავი საქმე გააკეთა. ოჩა. დავიძრათ ახლა, გავატაროთ ავტომობილი და ვნახოთ რამდენად რბილია, რამდენად კარგად სამართავი. ლამაზი არის და ახლა ვნახოთ პრაქტიკაში რამდენად კომფორტულია მისი მოხმარება და რამდენად ღირს მისი შეძენა. თან პარალელურად მაგეთყვით ამ ავტომობილის ზრავზე, წვაზე და შედარებას გავაკეთებ ერთ ავტომობილთან, რომელიც ძალიან პოპულარულია საქართველოში ამისგან განსხვავებით. ეს ავტომობილი, როგორც გითხარით, არის ჰიბრიდული ზრავის და ზოგადად გამოდის სულ სამი ზრავით. ერთი არის ეკობუსტი 4 ცილინდრიანი, მეორე არის 6 ცილინდრიანი 300 ცხენით 3.7 ძრავით და მესამე არის ჰიბრიდული 2.0. ამ ავტომობილის წვა არის დაახლოებით 5-დან 6-მდე, ანუ 5-6 ლიტრის 5.5, 5.7 დაახლოებით, ესე 6-ზე მეტი ყოველ შემთხვევაში არა. ქალაქში და ტრასაზე ძალიან ძირი განსხვავება არის. ხო და ნახეთ, ჰიბრიდული პატარა წვით უნდა შევადარო იმას, რომელიც არის ყველაზე პოპულარული ჰიბრიდული პატარა წვით, ანუ პრიუსი. ეს ავტომობილი არის 2017 წლიანი და ღირს დაახლოებით 11-12, ნუ აი ყველაზე მაქსიმუმ $14,000. და 2017 წლიანი პრიუსის ფასები რო ნახე, არის ზუსტად იდენტური, რაც ამ ავტომობილს აქვს. უბრალოდ განსხვავება ის არის ამ ორ ავტომობილს შორის, რომ ეს ავტომობილი არის ბევრად უფრო ლამაზი, უფრო მაღალი კლასის, უფრო სოლიდური, უფრო კომფორტული, ეხლა აი ამ მომენტისთვის რაც შემიძლია ვთქვა, ვიდრე პრიუსი. მე თვითონ ვყავს პრიუსი, ჩემი კი არის მეორე თაობარი, თიც ახლა დავდივარ, მაგრამ მეოთხე თაობის პრიუსი, რო გითხრათ, რაიმე განსაკუთრებულად განსხვავდება კომფორტის თვალსაზრისით, თქო, მოგატყუებთ, ჩვეულებრივი ავტომობილია, რომელსაც არანაირი განსაკუთრებული ღირებულება არ გააჩნია გარდა იმისა, რომ არის ეკონომიური. და ეს ავტომობილიც არის ეკონომიური. ხა 5-6 ლიტრი ესეთი კლასის ავტომობილისთვის მე ვფიქრობ არის ძალიან ცოტა. ფასი იგივე, წვა იგივე თითქმის. უფრო ლამაზი, უფრო კომფორტული. აი, ვერ ხვდები რატო არის Toyota Prius ესეთი პოპულარული და ეს ავტომობილი აი ესეთი არაცნობილი. მართლა ვერ ხვდები, ჩემთვისაც ახლა ძალიან გაუცებელი ვიყავ, როდესაც ამ ავტომობილის წვა გავიგე, იმიტომ რომ სანამამდე ქალაქში ვხედავდი, მეგონა რომ ერთი 10-12 ლიტრი უეჭველი ექნებოდა წვა. ჰიბრიდული თუ იყო, ჯერ საერთოდ არ ვიცოდი ამ ავტომობილში და ამ ყოველფრის ფონზე ახლა მე უყიდულობდე პრიუსსა თუ ამას, ანუ მე რო არჩევანი მქონდეს ახლა პრიუსსა და ამ ავტომობილს შორის, ავირჩევდი ამ ავტომობილს, იმიტომ რომ ახლა პრიუსი ყოველთვის გამოცდილია უკვე პრაქტიკაში, რომ გამძლე ავტომობილი, ანუ Toyota ისედაც ცნობილია, რომ ძალიან გამძლე ავტომობილია, რომელიც გასიამოვნებს თავისი უპრობლემობით. მაგრამ როგორ წავიკითხე, ანუ როგორი იყო მომხმარებელთა შეფასება და ზოგადად როგორი შედეგი ქონდა დადებული ამ ავტომობილს გამძლეობის თვალსაზრისით, ესეც სახელდება როგორც ერთ-ერთი ყველაზე გამძლე ავტომობილი, რომელიც არ გაგაცვალებს თავისი სერვისით და პლუს ამას, ანუ იმასაც ვერი ფიქრებ, რომ აი უცხო მარკა და საქართველოში რამდენად გავქაჩავ იმას, რომ თუნდაც რაღაც რო გაუფუჭდეს, რამე შველება, რა გეშველება და Fordishvili-ა და Ford Fusion-ი და Ford Mondeo-ც საქართველოში საკმაოდ ისეთი პოპულარული მოდელებია და Ford Fusion-ი განსაკუთრებით. ეხლა რო დავდივარ 19-იან დისკებზე ეს ავტომობილი, ვერ ვიტყვი რომ Mercedes-ის ამორტიზაცია აქვს, მეთქი და ვერც ექნება Mercedes-ის ამორტიზაცია, მაგრამ პრიუსზე უკეთესი კომფორტი და სირბილე ნამდვილად აქვს. ერთადერთი უარყოფითი მხარე, რაც შეიძლება ვთქვათ ამ ავტომობილს შორის, არის ის, რომ ამ ავტომობილს შედარებით დაბალი პასატკა აქვს, არ ვიცი ხამის ქართული ვერსია და ამის გამო ნუ ამგენწავთ. პასატკა აქვს დაბალი, პრიუს აქვს მაღალი. ხა ჩემ პრიუსი ისეთ ადგილებში შევსულ არ დავსულა, რომ აი მართლა გამკვირებია და მაშინ მიფიქრია, რომ აი დაილოცეს მეთქი პრიუსის სიმაღლე, მაგრამ მითმობს, ჩემი გზა არ არის, მაგრამ კაი, მადლობა. ა პრიუსი ხა ისეთ ადგილებში ბორდიულზეც ავსულა, როცა სადღაც ისეთ ადგილას ვიყავი შესასვლელი და ამით მაგას ვერ გარისკავთ. ცოტა დაგენანებათ, იმიტომ რომ შედარებით მაღალი კლასია და ლამაზია და კარგია. მაგრამ აი თუ გინდათ კომფორტი, ხა ესეთი სიმყურდროვის შეგრძნება, ხმის იზოლაცია აქვს ძალიან კარგი, რაც პრიუსს ვაფშე არ აქვს. კომფორტის და ის სიმყურდროვის შეგრძნება მაქვს. აი საერთოდ არ მგონია ახლა რომ ვზივარ რაღაც
შედარებით დაბალფასიან ავტომობილში, რომელსაც აქვს პრიუსის კონკურენცია. მაჩვენებელთა დაფაქს სამ განყოფილებიანი. შუაში არის სპიდომეტრი, რომელიც არის მექანიკური და გვერდებში აქვს ციფრული ეკრანები. ერთ მხარეს მიჩვენებს ჩემს მოძრაობის სიჩქარეს, რამდენს წავ საშუალოდ ახლა მე ასეთი მოძრაობით და მეორე მხარეს აი აქ თუ დაფიქსირებთ არის ყვავილები და ფოთლები. და რას ნიშნავს ახლა ეს? რაც უფრო ჰიბრიდულად დავდივარ ახლა მე ამ ავტომობილით, რაც უფრო ეკოლოგიურად, რაც უფრო ნაკლებად ბენზინით და უფრო მეტი ელემენტით, ამ გამოსახულებას ემატება ფურცლები, ფოთლები და ყვავილებს ფურცლები, რომ მე უფრო და უფრო მეტად ვზრუნავ ეკოლოგიაზე. მაგრამ რაც უფრო მეტად ბენზინით წახვალ, ეს ფოთლებიც უფრო დაცოტავდება და ყვავილებიც დაჭკნება. ამიტომ ერთგვარი მოტივაციაა შენთვისაც ადამიანს, უფრო მეტი იზრუნო გარემოზე და ნაკლებად ივიარო ბენზინით. პრიუსისგან განსხვავებით ამ ავტომობილს აქვს კიდევ რეჟიმები. შეგიძლიათ მართოთ სპორტული რეჟიმით, ეკოლოგიური რეჟიმით და ნორმალურად, ნუ არც სპორტულად და არც განსაკუთრებით ეკონომიურად. ეხლა ამ ავტომობილით სპორტულად, რა თქმა უნდა, ისე სპორტულად ვერ ივლით, მაგაზე ნუ მომედავებით ახლა, რომ ჰიბრიდი ლინკოლნის სპორტი არ გაიშვას, მაგრამ ანუ როდესაც იმის საშუალება გაქვს, რომ ჩვეულებრივ ჰიბრიდულ ავტომობილზე უფრო მძლავრი აჩქარება შეასრულო, მე მგონი უკეთესია, ვიდრე ის, რომ საერთოდ არანაირი არჩევანი არ ქონდეს და მხოლოდ ერთადერთი ალტერნატივა იყოს, რითიც შეგიძლია რომ იარო. სარკებს რაც შეეხება blind spot-ი აქვს, ეს არ აქვს პრიუსებს. Ну, ერთადერთი მეოთხე თაობაში ის არის, რომ ბოლოში სარკეს უფრო ფართო გაშლა აქვს და დიდზე გაჩვენებს და იქაც არ არის ნუ მაგის პრობლემა, რომ ბრმა ზონას არ გიქმნის. Ну, მაგრამ ეს უფრო თანამედროვეა, როდესაც blind spot-ი აქვს და პირდაპირ გიცმციმებს, რომ არ გადახვიდე ზოლიდან ზოლში. ზოლიდან ზოლში გადასვლის შემთხვევაში აქვს ფუნქცია, რომ ვიბრირებს საჭე და განიშნებს, რომ არ უნდა გადახვიდე და შეიცვალე ზოლი და დაბრუნდე ისევ შენ ზოლში და არ ღვევ საზღვრებს. ეს ავტომატური პარკინგი უკვე გაჩვენეთ და ეს ფუნქცია პრიუს კი არა, ძალიან ბევრი ავტომობილი, კარგი ავტომობილსაც ზოლიდან ავტომობილს არ აქვს. ასე რომ საერთო ჯამში ჩემი აზრი არის ესეთი, რომ მე თუ უნდა გადავიხადო ჰიბრიდულ ავტომობილში $13,000-14,000 და ჩემს ფიქრებში არის ის, რომ ეს ავტომობილი იყოს პრიუსი, არავითარ შემთხვევაში არ იქნებოდა პრიუსი და აუცილებლად დავფიქრდებოდი, რომ შემეძინა ეს ავტომობილი, იმიტომ რომ ბევრად მეტ სარგებელს მივიღებდი მე იგივე ფასში, ეკონომიურად ვივლიდი, კომფორტულად ვივლიდი და ლამაზი ავტომობილი მეყოლებოდა, რომელიც ერთ შეხედვითაც იგრძნობა, რომ არის მაღალი კლასის და ყველანაირ სიტუაციაში იქნებოდა შესაბამისი. პრიუსი არის აი მეოთხე თაობის ფუტურისტული გარეგნობა აქვს, მაგრამ მაინც პრიუსია, რომელიც საქართველოს მოსახლეობის ალბათ ნახევარს უკვე. ორი ფუნქცია დამრჩა, რომ თქვენთვის მეჩვენებინა. ერთი არის auto hold-ი და რა არის ახლა ეს? აი ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია. მოკლედ, დეში მაქვს ჩაგდებული ავტომობილი, ვაჭერ auto hold-ს, ვუშვებთ ტორმუსს და ავტომობილი დგას. ანუ დეში არის ჩაგდებული, მაგრამ აღარ მიდის. აი მაგალითად ახლა საცობში თუ იდგებით თქვენ აღმართზე, მარჯვენა ფეხი როგორ გაგიკავდეთ, შეგიძლიათ აუშვათ ავტოჰოლდი, ჩართოთ, აუშვათ ტორმუს, თუ დაიძრება მოძრაობა თქვენ დააწვევით გაზ და წავა ავტომობილი, რო გაჩერდებით ისე დაატორმუზებთ, აუშვებთ ტორმუსს და ის კვლავ აგრძელებს დგომას ავტოჰოლდში, როდესაც ჩაგდებული და ძალიან კომფორტულია ჩემი აზრით, იმიტომ რომ აი დიდ საცობში ვინც დგარ ხართ აღმართზე, განსაკუთრებით არა მარტო აღმართზე, ისედაც აი საცობში გაჭიმული გაქვს ეს ფეხი, ფაქტობრივად სულ დაჭერილი უნდა ყავდეს ავტომობილი და ამ შემთხვევაში გაქვს იმის კომფორტი, რომ დიდ საცობში თუ გახარ და წარამარა თუ გიწევს ავტომობილის წინ მიწევა, არ დაიღლებით არანაირად და აი ამ კომფორტს შეიგნით. ეკოს რაც შეეხება, ამის ჩართვის დროს უკვე იმის საშუალება გაქვთ, რომ საცობში როდესაც გახართ, დიდი ხანი ავტომობილი თავისი თითიშება და არ წოვს ბენზინს, გამონაბოლ ქვი არ აქვს, გარემოზე ზრუნავს და თქვენს ხარჯზეც. მოკლედ, აი მრავალფუნქციური, ყველანაირად კომფორტული, კარგი ავტომობილია, რომელიც ვფიქრობ, რომ იმსახურებს ნამდვილად უფრო მეტად პოპულარული იყოს ქართულ ბაზარზე, ვიდრე ახლა არის.
ჩვენი ვიდეო ამით დასრულებულია. ჩემო ძირფესო მაყურებლებო, მადლობა ყურებისთვის. გამოიწერეთ ჩემი არხი, დამიკომენტარეთ, მოიწონეთ ვიდეო და იცით რა დავწეროთ კომენტარებში. მოდი აი თქვენი აზრი გამიზიარეთ. არჩევანი რომ გქონდეთ, რა შეიძლება ამ ავტომობილს თუ პრიუს. ნახოთ რამდენი დაემთხვა ჩვენი გადაწყვეტილებები. და ბოლოს, თუ გყავთ ავტომობილი, რომელიც გინდათ რომ გადავიღოთ, გამოუშვით. აბადრავებით.